მოდით, თან სლოგანიც გავიმეოროთ. ბანი მაგარია, ბანი საუკეთესოა, ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ. Გ A M A R Ჯ ვ ე ბ. გოგოებო, ესე ამათ რა გადაწყვიტეს, რომ კალათბურთს დაუბრუნდნენ? ჩვენ აუცილებლად გავიმარჯვებთ. გადათავისუფლეთ დარბაზი, ახლა ჩვენ უნდა ვივარჯიშოთ. და გადით, უნდა გამოვიცვალოთ. ხო, თქვენ იქ უცხოენია. 1 2 3, გამარჯვება! ჯანდაბა, ეს კალათბურთელები კიდევ ტრაბახობენ. რა უცნაურია, აქამდე ეს მორცხვები არ იყვნენ. ხო, ახლა მოვედით სავარჯიშოდ. ხო ბიჭებო, 30 წუთი კიდევ გვაქვს. კალათბურთელებო, რა მოხდა? ეგრე რატო გველაპარაკებით? მომისმინეთ, ჩვენ აქ ვარჯიშის დრო გვაქვს და თქვენ დააგვიანეთ.